Sofel Dvabzu Sajaros Colis Orimos Avlip, Oliciam, Anonymuri Zarisada through informatis Gaucelebis with Dagawa. Anonymurat განხორციელებული ზარის შემდეგ სოფელ დვაბზუსა და გაღმა დვაბზუს ორ სკოლაში განგაში გამოცხადდა. Მოხდა ორივე სკოლის ევაკუაცია, ვინაიდან ზარის ავტორებმა არ დააკონკრეტეს თუ რომელ სკოლაზე იყო საუბარი. Აქედან გამომდინარე ორივე სკოლაში სასწავლო პროცესი ჩაიშალა. Ესე იგი დღეს ვიყავით გაკვეთილზე და შემოვიდა ერთ-ერთი პედაგოგი, რომელმაც გითხრა რომ დაგვეტოვებინა კაბინეტები, პოლიცია იყო მოსული, მთელი სკოლა გამოვედით გარეთ, ეზოში ვიდექით, მაგრამ მე გითხრას რომ გადმოდით გარეთო, გარეთ გადმოვედით. ველოდებით რა გადაწყვეტილებას მიიღებს ეს გამნაღველები ამოვლენ, ალბათ შენობაში ამოწმებენ, ეს არის ნამდვილად სიმართლე თუ არ არის და ამის შემდეგ ალბათ მოგცემენ ნებართვას რომ შევიდეთ სკოლის შენობაში. Დღეს მესამე გაკვეთილის ბოლოს მოვიდა პოლიციის თანამშრომლები და გვაცნობეს რომ იყო ზარი შემოსული 112-დან რომ ჩვენ სკოლაში შესაძლებელი იყო ყოფილიყო ბომბი. Აქედან გამომდინარე ჩვენ მივიღეთ სასწრაფო ზომები ყველა პერსონალი და მოსწავლე გაყვანილი იქნა სკოლიდან და მოთავსებული იქნა აქვე სასწავლო ბაღი არსებობს ბავშვთა ბაღი და იმ შენობაში უსაფრთხო ადგილად. Კამნაღმით სამუშაოებზე აჭარიდან სპეციალურად გამოძახებულმა ჯგუფმა იმუშავა. Განხორციელებული ზარისთვის დვაბზუს საჯარო სკოლის ორი მოსწავლეა დაკავებული.